ერთი დღე არჩევნებამდე და ერთი დღე დაანონსებულ ფართომასშტაბიან აქციამდე, რომლის ასე ვთქვათ, პათოსზე, შინაარსზე, მიზანზე, აი თქვენამდე საუბრობდა ამავე სტუდიაში ირაკლი ნადირაძე. ხომ გიორგი, თქვენთან საუბრით დავიწყოთ, აი რა შეგიძლიათ რო თქვათ ამ საერთო სურათთან დაკავშირებით, აი მოცემულობაზე, რომელიც და იმ მოლოდინზე, რომელიც არის ეხა ხო რაღაც მოლოდინის ატმოსფერო იგრძნობა ნამდვილად და კითხვებიც ძალაშია იმასთან დაკავშირებით, თუ რა იქნება ხვალ და რა იქნება 4 ოქტომბრის შემდეგ. მე მგონი ყველას აქვს ეს კითხვა. მოგესალმებით. მე მგონია რომ ასეთ საინტერესო თარიღი როგორც იქნება 4 ოქტომბერი დიდი ხანია არ ქონია ქართულ პოლიტიკაში ბევრი მიზეზის გამო. ჩვენ ზოგადად 2024 წლის გაზაფხულზე და შემოდგომაზე ვნახეთ, რომ ქართული ოცნებისთვის ყველაზე სერიოზული პრობლემა ეს არის ფართომასშტაბიანი აქციები, განსაკუთრებით აქციები, სადაც რაღაცა მოვლენების ეპიცენტრი არის, ტემპერატურა იწევს, სადაც რაღაცა დინამიკა არსებობს, ამ დროს რეჟიმი იწყებს ზოგადად ყანყალს. დღეს მე ძალიან გამეცინა ირაკლი კობახიძეს რაღაც ბრიფინგი ხოდა და ძალიან კომიკური ფრაზა თქვა, მან თქვა, რომ ქართველი ძალოვანები არასდროს არ ყოფილან ესე ერთ მუშტად შეკრულები და ძლიერები როგორც დღეს. ანუ ამას ამბობს ირაკლი კობახიძე, როცა ჩვენ ვიცით, რომ ბოლო რამდენიმე თვეში აბსოლუტურად ყველა მნიშვნელოვან ძალოვან სტრუქტურას გამოეცვალა ხელმძღვანელი, სუს გამოეცვალა უკვე მესამე ხელმძღვანელი ყავს, ვიცით, რომ ძალიან სერიოზული შიდა კონფლიქტები არის შიგნით, ანუ რეალურად ძალოვანი სტრუქტურები არიან გაცილებით უფრო სუსტები, ვიდრე ისინი იყვნენ დეკემბერში, ხოლო საპროტესტო საზოგადოებამ პირიქით ბევრი რამ ისწავლა. ანუ ეს არის ერთი მიზეზი, რის გამოც არის საინტერესო ხვალინდელი თარიღი. მეორე რის გამოც არის საინტერესო, ისევ საპროტესტო გადმოსახედიდან ეს არის არჩევნები, იმიტომ რომ ნებისმიერ არჩევნებზე, ნებისმიერზე არ არსებობს ავტორიტარული რეჟიმი, რაღაცა პუტინის კი, რომელსაც ოპონენტები არ ყავს ხოლმე, სერიოზული ოპონენტები, მაინც ნებისმიერ ეგრეთ წოდებულ ხელისუფლებას ავტორიტარს უწევს რესურსების კონსოლიდაცია უბნებზე. რესურსები რეგიონებში, ამიტომ არის ჩემი აზრით 4 ოქტომბერს საპროტესტო აქცია ჩანიშნული, რომ ხელისუფლებას ურთულდება ამოცანა, მათ ერთდროულად უნდა გააკონტროლონ როგორც საარჩევნო უბნებზე სიტუაცია, ისე ქუჩაში სიტუაცია და ამას ემატება კიდევ ერთ საინტერესო არგუმენტი. ანუ თქვენ სკეპტიკოსებსაც პასუხობთ ამავდროულად, რომ აი რატო 4 და არა თქვა ჩემთვის ძალიან სწორია რატომ 4, იმიტომ რომ 4-ში არის არჩევნები, ამავდროულად ჩვენ ვიცით, რომ ეს ხელისუფლება არის გასული კონსტიტუციის ჩარჩოებიდან, შესაბამისად არის არალეგიტიმური და 4-ში მთლიანად ვერტიკალი ხდება არალეგიტიმური, იმიტომ რომ არა მხოლოდ პარლამენტი და მთავრობა, არამედ ადგილობრივი თვითმმართველობის დონეზეც კი 2021 წლის არჩევნების, ასე ვთქვათ, მანდატი ამოწურული იქნება და რაც გამგებლიდან დაწყებული თბილისის მიერ დასრულებული, ყველა იქნებიან არალეგიტიმურები, ანუ მთლიანად ქართული ოცნება, ყველა მათი ჩინოვნიკი იქნება, უბრალოდ რაღაცა ბიძინა ივანიშვილის შპს-ს წარმომადგენელი, რომელსაც აქვს მიტაცებული საქართველოს და რაღაც სახელმწიფოს ნაცვლა და რაღაც კერძო ტერიტორია აქვს გადაკეთებული. და რის საფუძველზე იქნება გიორგი არალეგიტიმური, ვთქვათ, ამას აი როგორ შეფასდება ის არალეგიტიმურად ეს პროცესი. მით უმეტეს თქვათ ვიცით ხო რა ფონიც არის და ამ ყველაფერს წინ რაც უძღოდა და დაკვირვების კუთხითაც ვიცით რომ კი ნამდვილად არის პრობლემა, მაგრამ აი არალეგიტიმურობის წყარო თქვათ როგორ შეივსება ამ დღით და ამ ჩატარებული არჩევნებით, რომელზეც დარწმუნებული ვარ, ოცნება გამოვა და იტყვის რომ აი იყო რამე აგერ ვისაც უნდა და მოვიდა და ასე შემდეგ და სხვა შეიძლება დღეს თხოვნა ქონდა კობახიძეს ამ მოქალაქეებისადმი რომ გთხოვთ ჩემი თხოვნაო რომ მიხვიდეთ და მიიღოთ არჩევნებში მონაწილეობაო. ეს ხელისუფლება არალეგიტიმური რო არის და კონსტიტუციის ჩარჩოდან გასული. არა, ამ ჭრილში ვიძახით თვითმმართველობის ვითარებაზე ვიცით თქვენი აზრი. უბრალოდ როცა 2021 წელს კი მაშინაც სერიოზული დარღვევებით, მაგრამ პირობითად კახაკალაძე გახდა თბილისის მერი, რაღაცა ბათუმის მერი აირჩიეს, ქუთაისის მერი აირჩიეს, ხო? ანუ თვითმმართველობის დონეზე ქართულ ოცნებების ვინმე ჩინოვნიკს შეეძლო ეთქვა, რომ მე რაშუაში ვარ, ხო? ანუ 24 წლის საპარლამენტო არჩევნები რო გაყალბდა, შემდგომ რა მოვლენებიც იყო, რომელზეც ცენტრალური ხელისუფლება ანუ ეს ტალღა გამოყვება და გადაულის ამ თვითმმართველობის მიმართულებას. მთლიანად გავლენ ყველანაირ ჩარჩოებიდან. კარგი, მოდი გადავიდეთ ახლა დავითთან. დავით დანელია არის ასევე ჩვენთან ერთად სტუდიაში, სტუდენტი. დავით, მოგესალმები, მადლობა რომ მონაწილეობ ამ ეთერში. აი თქვენ როგორ უყურებთ ხვალინდელ დღეს ერთი დღე არჩევნებამდე, ერთი დღე დაანონსებულ ფართო მასშტაბიან აქციამდე, ამას პირდება საზოგადოებას ყველა ორგანიზატორი. მე მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. დიახ, ძალიან დიდი ხანია პროტესტი მიმდინარეობს უწყვეტად და 4 ოქტომბერი ბუნებრივი დედლაინი, რადგან შენ თუ არ შედიხარ
არჩევნებში და არ აღიარებ არჩევნებს და ხარ ბოიკოტში, უნდა იყო 4 ოქტომბერს რუსთაველის გამზირზე. ძალიან ბევრი რამ გადავიტანეთ ახალგაზრდებმა და არა მხოლოდ ახალგაზრდებმა, იმ ადამიანებმა, ვინც რუსთაველის გამზირზე იდგა. დაჭერა, ცემა, შანტაჟი, რეპრესიები, ყველაფერი, მაგრამ უკან ხო არ დაგვეხევია ჩვენ. სულ მიდიოდა იმის იმედით, რომ აუცილებლად გამოვა და აუცილებლად ვიბრძოლებთ. დიახ, ეს 4 ოქტომბერი ეს დღე ზუსტად ჩვენ ხვალ უნდა დავამტკიცოთ თუ ვართ ღირს რომ იყო დამოუკიდებელი ქვეყანა. თავისუფალი ქვეყანა თუ ვართ ღირსი იმის რომ ანწუხელძის ქვეყანას წარმოადგენდა. დიახ, იმათაც ეშინოდათ, ზვიად გამსახურდიას, მერაბ კოსტოვასაც ეშინოდა, რომ რუსეთს უპირისპირდებოდა, მაგრამ ის შიში დაძლიეს თავის სიმამაცით, ზუსტად ეს არის სამშობლო სიყვარული, ესაა თავგანწირვა და ზუსტად ყველა მოქალაქეს, რომ გულანთებულ მოქალაქეს, რომელიც იდგა გარეთ, ეს არ არის პარტიული, ეს ყველამ უნდა დაივიწყოს, ეს არა პარტიული, ეს არის ეროვნული ყრილობა, ეს არის ეროვნული მოძრაობა. ჩვენ თუ გვიყვარს ქვეყანა, ჩვენ თუ გვიყვარს სამშობლო და არ გვინდა რუსეთში, 4 ოქტომბერს უნდა ვიყოთ იქ. გიახ, ყველას ეშინია, იმ ბიჭებსაც ეშინოდათ ციხეში რომ არიან დაჭერის, მაგრამ სიმამაცე გამოიჩინეს. აქ დაჭერა არაფერი არ არის, აქ ცემა არაფერი არაა. აღარ არის იმის დრო რომ ლოყა უნდა შეუშუროთ ისევ სპეცრაზმელებს და იმ პოლიციელებს და ეს უნდა დაიჭრონ, ეს უნდა მოგვწაცონ ჩვენ გოგოები, ქალებს ურტყან. მემას რამდენი ხანი უნდა ვითმენდეთ, ხო? არა, უნდა გამოვიდეთ და ვიბრძოლოთ. ერთი ნაბიჯი უნდა დავუწყოთ. არის მოლოდინი, აი ახალგაზრდების აზრები მაინტერესებს განსაკუთრებულად, შეუძლებელია რომ ხელისუფლება არ რეაგირებდეს მომავალი თაობის აზრებზე, ხო? ისინი რეაგირებენ, აკვირდებიან ამ პროცესს და დარწმუნებული ვარ ძალიან კარგად იციან სად უნდა ეძებონ მხარდამჭერი და არა მხარდამჭერი. ეს თაობა, ეს ჯენზი და ასე შემდეგ, იქ კრიტიკული აზრი ხელისუფლების მიმართ გაცილებით უფრო მწიფეა, ვიდრე თქვათ სხვა თაობაში. ესე არის აღიარებული ყველა შემთხვევაში. აი თქვენ როგორ რეაგირებთ იმაზე, რომ იქნება პასუხი, ყველა პატარა სურპრიზზე იქნება დიდი სურპრიზი, რა გაშინებთ და რა არ გაშინებთ აი ამ მოლოდინის გათვალისწინებით? არაფერი არ გვაშინებს. ჩვენ ვიცით ყველაფერი, რომ სამშობლოს უნდა გადავდოთ თავი და არა რომელიმე პარტიასთვის რა და ეს პოლიტიკა დამთავრებულია ქვეყანაში. ის ახალგაზრდები, რომელიც ქართულ ოცნებას წარმოადგენენ, ის რომელი ახალგაზრდები არიან? მელიქიშვილის გამზირზე რომ გოგოებს ურტყავენ. მელიქიშვილის გამზირზე რომ რა რეაქციებიც ჰქონდა, რა ჟესტებითაც გამოხატავდნენ თავიანთ სათქმელს, აი ეს ახალგაზრდები არიან. გოგოებს რო ურტყავენ და სადარბაზოებთან ბიჭებს რო ხვდებიან 5 და 10 ადამიანი. აი ეგ ახალგაზრდები ყავს თოთ ქართულ ოცნებას, რომელსაც მართლა პირობითი აქვთ, ვიღაცით აშენებენ, ფულს მიცემენ, რომ ვიღაცას დაარტყან. ეგ აქეთ რომელი ახალგაზრდები დგანან, იცით? აი ეს მებრძოლი გოგოები დგანან, ის მებრძოლი ბიჭები დგანან, რუსთაველზე 300 დღეზე მეტია. ის მებრძოლი ადამიანების მეგობრები დგანან, რომლებიც ციხეებში არიან. აი ეს პოლიტპატიმრის მშობლები დგანან და ჩვენ რა პასუხს ვთქვით? თესეუსთან 4 ოქტომბერს 3 საათზე ნახავთ თუ რამდენი ახალგაზრდა იქნება გამოსული. ზუსტად ყველაზე მეტად რუსულ რეჟიმს ამ ახალგაზრდების ეშინათ, იმიტომ რომ დამოუკიდებელ თავისუფალ ქვეყანაში გაიზარდნენ და არ აინტერესებს ის ნაციონალური მოძრაობა, ლელო, გახარია, ქართული ოცნება. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ერთი დიადი სამშობლო და საქართველო, ხო? თორე მეც მყავდა ის ადრე ქართული ოცნების წევრი მეგობრები, რომელსაც მეგობრობდი ბავშვობაში, მაგრამ შეიცვალა ჩვენი ინტერესები. აი ეს გააკეთა ზუსტად რუსულმა რეჟიმმა ყველა სახლთან შევიდა და მე არ ვიცი ადამიანი და არ ვიცი ოჯახი, სადაც რუსული რეჟიმის მტვერმა არ შეაღწია შიგნით. ამიტომ ერთადერთი დარჩა ჩვენთვის ბრძოლა მხოლოდ და მხოლოდ. მადლობა, გიორგი, თქვენ რა შეგიძლიათ თქვათ აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით? გარკვეულ მოლოდინს ნებისმიერი განცხადება რაღაც დამაფიქრებელია, ხომ? აი როგორ ფიქრობ, აი რას ელოდები კონკრეტულად? ანუ ერთი ვარიანტია რომ ვთქვათ, ხმამაღალ განცხადებებს აკეთებს ხელისუფლება, მაგრამ ის შეეცდება რომ ხვალ რაღაცნაირად მიუშვას სიტუაცია და არ დაუშვას შეცდომები და მეორეა რომ აი ხო გამოიჩინოს სიხისტე და დაამტკიცოს იქვე იმ მეთოდებით, რომელიც გამოუჩენია კიდეც და ნახეთ დღეს რომ აღიარებაც იყო დეტალური იმასთან დაკავშირებით თუ რა მოხდა, რამდენიმე ეპიზოდი გაიხსენა, აი ამის გათვალისწინებით რა მოლოდინი გაქვს, როგორ ფიქრობ? აი ამ სცენარებზე თუ აანალიზებს ამ სცენარებს ახალგაზრდობა, რომელიც დარწმუნებული ვარ რომ წინა ფლანგზე იქნება. ჩვენს და წინააღმდეგობას და პროტესტსა და ხელისუფლებას შორის ფუნდამენტური სხვაობა ის არის, რომ დემოკრატიულ წინააღმდეგობას თავისი რაღაც კრიტერიუმები აქვს, ანუ ჩვენ ყველაფერზე წამსვლელები არ ვართ, მაგრამ განსხვავებით, ხო? ანუ ჩვენი ქმედებები არის იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ სახელმწიფო ინტერესებზე ვფიქრობთ, ანუ ჩვენ ნებისმიერ ფასად გამარჯვება არ გვაწყობს. ისინი ჯერჯერობით ყველანაირ ამორალურ ნაბიჯებზე მიდიან, მაგრამ უნდა ესმოდეთ, რომ რეალურად ცეცხლს ეთამაშებიან, იმიტომ რომ როცა რაც მორიგ პოლიტპატიმარს იჭერს რეჟიმი გელახასა
როცა დაიჭირეს ცოტა ხნის წინ, ხო? ჩემი აზრით, ხვალ მათ აქვთ ერთ-ერთი ბოლო შანსი, ალბათ ბოლო შანსი, რომ წყნარად და მშვიდად ისე წავიდნენ, რომ სერიოზული პრობლემები და დესტაბილიზაცია არ დაიწყოს სახელმწიფოში, იმიტომ რომ რაღაც მომენტში საზოგადოება უკვე მათ სხვანაირად დაელაპარაკება აუცილებლად. ხვალ მათ ეს ჯერ კიდევ ეს შანსი აქვთ. და რაც შეეხება ძალოვან სტრუქტურებს და ისინი როგორ იმოქმედებენ, ჩემი აზრით, ბევრი რამ არის მათ შორის დამოკიდებული კონკრეტულ ადამიანებზე, იქაც მუშაობენ. ჩვენ ვიცით, რომ ბევრი ახალგაზრდა დაასაქმეს მათ ბოლო დროს ძალოვან სტრუქტურებში. მე მინდა ამ ადამიანებს შევახსენო, რომ მათ აქვთ ფიცი დადებული ხალხის წინაშე და არა ბიზნე ივანიშვილის ან ხელისუფლების წინაშე და მე ზოგადად და მათ არ უნდა შეასრულონ უკანონო ბრძანება. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ უკანონო ბრძანებას არანაირი ძალა არ აქვს. და თუ მე მართლა მჯერა, რომ მათ არ ექნებათ ისეთი мотиваცია, როგორც ჰქონდათ დაუშვათ დეკემბერში ან გაზაფხულზე, იმიტომ რომ მათ ნახეს, როგორ ექცევა სისტემა თავისივე ადამიანებს, როგორ იჭერს თავისივე მაღალჩინოსნებს, როგორ თვითკვლელობამდე თუ მკვლელობა არის თუ რა არის კონკრეტულად ვერ გავიგეთ, მაგრამ რეალურად სასტიკტილოდ წირავს თავისივე მაღალჩინოსნებს, თავისი ძალოვანი სტრუქტურის წარმომადგენლებს იჭერს, სამსახურიდან უშვებს, გაუშვეს რაც გედედეს ხელმძღვანელი, გაუშვეს სუსის ხელმძღვანელი, ამიტომ მე დარწმუნებული ვარ, რომ როგორც мотиваციის ეფექტიანობის დონეზე ხელისუფლებას უბრალოდ ვერ ექნება საშუალება, რომ იმოქმედოს ისე, როგორც ის მოქმედებდა დაუშვათ დეკემბერში და დეკემბერში 2024 წლის დეკემბერში ჩვენ ძალიან ახლოს ვიყავით გამარჯვებასთან. შესაბამისად, მე მგონია, რომ ხვანიდელი თარიღი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს უნდა გაიაზროს ხალხმა და ეს და მათ შორის ჩემს ყველა უნდა გამოვიდეს, არ ვიცი, არ აქვს მნიშვნელობა ადამიანებს არჩევნებში იღებს მონაწილეობას ბოიკოტში ასე შემდეგ. რუსთაველს უნდა გამოვიდეს ყველა და რუსთაველის პროტესტი არის ყველასი, საჭირო არის ხუძე კაცი და ეს არის რეალურად ბოლო შანსი ხელისუფლებისთვის, რომ ისე ეგრეთ წოდებული ხელისუფლებისთვის, რომ ისე წავიდეს, რომ ეს ქვეყანა რაღაც ძალიან სერიოზულ კრიზისში არ შევიდეს და ჯერ კიდევ დაუბრუნდეს რაღაც ნორმალურ დემოკრატიულ რეალობას. გაზომვა ვნახეთ დღესაც ხო ამ პროტესტის, არ ვიცი თუ ქონდა საშუალება რომ გენახათ ირაკლი კობახიძის განცხადება, რაღაც ახსენა, რომ აი ოპოზიციურად განწყობილი რაღაც ჯგუფის შეკრებებიაო და ასევე რაღაც რაოდენობაც ახსენა თუ არ ვთქვი 50. ანუ ხალხის რაოდენობა გადაწყვეტს ყველაფერს, როგორც ხალხის რაოდენობა არის ძალიან ანუ გადაწყვეტაში რას გულისხმობ, იცი რომ აი ოცნება რომელიც დაინახავს რომ მოვიდა 10,000-ობით ადამიანი, ის იძულებული იქნება რომ რაქნას, აი როგორ ფიქრობ, აი როგორ წარმოგიდგენიათ აი თქვენ კონკრეტულად ახალი თაობის წარმომადგენლებს, სტუდენტებს ამ პროცესში მყოფ ავანგარდში მყოფ პირებს. არსებობს ასეთი ფრაზა, ერი არის ყოველდღიური პლებისციტი. ჩვენ უკვე ვნახეთ რაღაც თვეების წინ, რომ რაღაცა 100,000-ზე მეტი ქართველი იყო გამოსული და არაერთხელ მოხდა ეს, თუმცა ამას სჭირდება გამეორება, ხო? ანუ გარკვეული დრო გავიდა და ხვალ თუ ჩვენ ვნახავთ ისეთ რაოდენობას ან კიდევ უფრო მეც, რომელიც გამოდიოდა წინა პროტესტებზე, იმ ყველაფრის გათვალისწინებით, რაც უკვე მოხდა, იმ ყველაფრის გათვალისწინებით. ეს იქნება, ვთქვათ, ოცნების ხელისუფლებიდან გასტუმრების ავტომატური სცენარი. ანუ თქვენ ფიქრობთ რომ ეს შეიძლება გახდეს საფუძველი? არსებობს გარკვეული მოუდინები და იყო განცხადებები რომ ყველაფერი შეიძლება რაღაც ხვალვე დასრულდეს. მე მგონია ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ ხვალ ბევრი ადამიანი შეიკრიბოს და არ დაიშალოს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ აქამდე ჯერჯერობით ვერც ერთხელ ვერ მოვახერხეთ, თუ იქამდე მივიდა საქმე, რომ ერთი ღამე გადაათენოს დიდმა პროტესტმა. ერთ ღამეს თუ გადაათენებს დიდი პროტესტი, თუ იქამდე მივიდა და თუ მართლა 8-ზე არ დამთავრდა ყველაფერი, ხო? თუმცა ამის ალბათობა მე ძალიან მცირე მგონია. მე მგონია რომ რეჟიმი 8-ზე, ანუ 8 საათზე? ანუ იყო ხო ეგეთ განცხადება. ანუ რამდენიმე საათში ეს ირაკლი ნადირაძემაც ახსენა, რამდენიმე საათში. მე არ მგონია რომ რამდენიმე საათში რამე დასრულდეს, მაგრამ თუ იქნება ძალიან დიდი მობილიზება და თუ კი ეს ადამიანები იყვნენ რომ ჩვენ არ ვიშლებით, სანამ არ გავალთ შედეგზე, იმ ყველა კერის გათვალისწინებით და არჩევნების გათვალისწინებით და შემდეგ მე მგონია რომ სისტემა იქნება პარალიზებული. კარგი, მადლობა. დათუნა ბოლოს რამდენიმე წამი თქვენ და დაგემშვიდობებით ორივეს. დიახ, ასეთი სუსტი რუსული რეჟიმი და ქართული ოცნება არ გვინახავს. ერთმანეს დაერევნენ კლანები და ნახეთ თუ ყოველდღე რაღაც კორუფციაზე ლაპარაკობენ, თვითმკვლელობაზე. ამიტომ მშვიდობიანი დამხობა, ჩვენ მშვიდობიანი და ასეთი სუსტი რეჟიმი არ ყოფილა და ამიტომ მნიშვნელოვანი ამავდროულად რომ ძალიან ბევრი ადამიანი გამოვიდეს, ქუძე კაცი გამოვიდეს. ჩვენი ძალა არის ხალხში, სიმრავლეში არის ჩვენი ძალა. გახსოვთ ეს სლოგანი არ გაჩერდება ხალხის მდინარე ქვეყნის გულიდან გამომდინარე. ზუსტად ეს სლოგანი იყო მაშინ როცა 200,000 ადამიანი გამოვიდა და დიახ, ახლაც გამოვა ეგ რაოდენობა ხალხის და მე ვიდგები ჩემს ოჯახთან ერთად, მამიდაჩემთან ერთად, ჩემს მეგობრებთან, ირაკლი ეზურაძესთან, ალტკა ხალადაშვილთან ერთად რუსთაველის გამზირზე და ყველა გლდანელს. გლდანში ვცხოვრობ, კიდევ ერთხელ მოვუწოდებ, რომ გამოვიდეს რუსთაველის გამზირზე და არ დაიცვას რომელი პარტია, დაიცვას საქართველოს და სამშობლო. ეს იქნება ჩვენთვის მნიშვნელოვანი და სასიცოცხლო. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ორივე თქვენგანს, დაგემშვიდობებით, გიორგი